გადაწყვეტილებას დაესწრება თუ არა 17 ოქტომბერს 12 საათზე სასამართლოს სხდომას ვანო მერაბიშვილი ხვალ მიიღებს. ამის შესახებ ყოფილი პრემიერმინისტრის ადვოკატმა საპყრობილეში თავისი დაცვის ქვეშ მყოფთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. გიორგი ჩივიაშვილის თქმით, ბრალდების მხარემ მოწმის სახით წინასწარ 3969 ადამიანი უკვე დაკითხა და ახლა უცნობია სასამართლოს სხდომაზე მათგან კონკრეტულად ვის გამოიძახებენ. ჩივიაშვილი აცხადებს, რომ პროკურატურა შეჯიბრებითობის პრინციპს არღვევს და დაცვის მხარეს არათანაბარ პირობებში აყენებს. ბრალდება აპირებს 3969 მოწმის დაკითხვას. ჩვენ წინა პროცესზე შევთანხმდით, რომ პროკურატურა წინასწარ გვეთყოდა იმ მოწმეთა სიას, რომლის დაკითხვასაც განახორციელებდა შემდეგ პროცესზე. მიუხედავად ამ დანაპირების, პროკურატურა არ ასრულებს როგორც ჩანს ამას, მან ამ წუთამდე კიდევ არ ვიცით ვის დაკითხვას აპირებს. დამერწმუნებით, შეუძლებელია 3969 მოწმის წინასწარ ძიებაში მიცემული ჩვენების ზეპირად ცოდნა. შესაბამისად, პრაქტიკულად დაცვარჩება ისეთ სიტუაციაში, როდესაც მთლიანად არღვეულია შეჯიბრობითობის პრინციპი. კანონში არსად არ არის ჩანაწერი, რომ ვალდებულია პროკურატურა, რომ მან წინასწარ უთხრას დაცვას მოწმეთა შესახებ. მაგრამ აქვე წერია, უნდა იყოს დაცული თანასწორობა და შეჯიბრობითობის პრინციპი. დაცვის მხარემ პროკურატურას გონივრული რაოდენობის დასაკითხი მოწმეების შესახებ ინფორმაციის წინასწარი მიწოდება წინა სხდომაზეც თხოვა. მაშინ პროკურორმა ნათია სონღულაშვილმა განაცხადა, რომ ბრალდება შეეცდებოდა კეთილი ნება გამოეჩინა და დაცვის მხარეს სიას წინასწარ მიაწვდიდა, რაც პროკურატურამ არ შეასრულა.